ამჯერად უკვე ჯუმბერლეჟავას 22 ნომერში ვიმყოფებით მიჰაუსში, სადაც დღეიდან დაიწყო ფასდაკლებები, რომელიც გაგრძელდება 28 მაისის ჩათვლით და ფასდაკლებებთან ერთად აქ მოსულ ნებისმიერ ადამიანი ისარგებლებს სხვადასხვა ტიპის შეთავაზებებით და საჩუქრებით და რა იქნება ეს შეთავაზებები, ცალკე დეტალებს გვეტყვის კომპანიის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი თორნიკე ქინქლაძე, რომელიც დილიდან ჩემთან ერთად არის. დილომშვიდობისა თორნიკე, გილოცავ დამოუკიდებლობის დღეს და მოდი გითხარი რა არის ეს შეთავაზება, რასაც დღესასწაულთან დაკავშირებით მომხმარებელს უკეთებთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს პირველ რიგში და მიულოცავ დღევანდელ დღეს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. რაც შეეხება აქციებს, 50%-მდე ფასდაკლება გვექნება თითქმის ყველა სექციაში სხვადასხვა პროდუქციაზე და ეხლა მოგეხსენებათ 60,000-მდე დასახელების პროდუქცია გვაქვს. შესაბამისად ძალიან ძალიან ბევრი რაღაცის შერჩევა შეუძლიათ ჩვენთან თავიანთი სახლის რემონტისა და მოწყობისათვის. ასევე გარდა 50%-იანი ფასდაკლებებისა, ჩვენს მომხმარებელს დახვდება აქ პირველი ხუთი მომხმარებელი უკვე დავაჯილდოვეთ 100 ლარიანი ვაუჩერით და ამ სამი დღის განმავლობაში ყოველი 50 ღულიანი მომხმარებელი დასაშუქდება ასევე 50 ლარიანი ვაუჩერით და ნუ ეს 50%-იანი ფასდაკლებები სათქო უნდა დახვდებათ. ვინც დილა დაიწყო საქმიანად და ადგა ადრე, მან მიიღო უკვე 100 ლარიანი შეთავაზება. ფილიალი არ არის მარტო ერთი თბილისში, გაქვთ სხვა რეგიონებშიც და ქალაქებშიც და იქაც იმოქმედებს მსგავს ტიპის შეთავაზება, თუ აქ როგორია პოლიტიკა კომპანიის. კი ბატონო, ჯერჯერობით ქალაქებში არ გვაქვს, სხვა ქალაქებში მხოლოდ ერთ ქალაქში გვაქვს ფილიალი, ეს არის ქუთაისი, დავით აღმაშენებლის 112 ნომერში იმყოფება ჩვენი ქუთაისის ფილიალი და ყოველთვის როცა გვაქვს ხოლმე ფასდაკლება თბილისის ფილიალში, ავტომატურად აბსოლუტურად იგივენაირად ვრცელდება ხოლმე, რა თქმა უნდა, ქუთაისის ფილიალზეც. აქვე შეგახსენებთ, რომ ორ კვირაში ერთხელ ყოველთვის განახლებადი ფასდაკლებები გვაქვს ხოლმე ძირითადად ისეთ პროდუქციაზე, რომელსაც მომხმარებელი ითხოვს. ვითვალისწინებთ ხოლმე წარმატებები, მადლობა. დაწუნებული ვარ მომხმარებლებისთვის იქნება საინტერესო, მათთვის ვინც გეგმავს სახლისთვის ნივთის თუ რემონტისთვის საჭირო ტექნიკის შეძენას და მასალების შეძენას. როგორც მოისმინეთ, დღეიდან 28 მაისის ჩათვლით იქნება ფასდაკლებები, რომელიც 50%-მდე ფასდაკლებას გულისხმობს და გარდა ამისა იქნება სხვადასხვა ტიპის შეთავაზებებიც.